გამარჯობა, მეგობრებო, მოგესალმებით. რა თქმა უნდა, ვიტამინი G-ს უმშვენიერეს და უმაგრეს მაღაზიიდან, სადაც შეგიძლიათ ნებისმიერი საკვები დანამატი შეიძინოთ იმისთვის, რომ ჯანსაღად იარადა ძლიერად ივარჯიშოთ. ძალიან კარგი აღდგენა ქონდეთ ვარჯიშის შემდეგ, იმუნიტეტი გაიძლიერებთ და უბრალოდ ხარისხიანად იცხოვროთ. ესე იგი, როგორც ვთქვით, ჩვენ წინა გადაცემაში ყავდნენ სტუმრად მისტერ ჰალკი და მისტერ ჯორჯიან ბულ, ანუ კონსტანტინე ჯანაშია და ლევან საგინაშვილი. ისინი ერთად წასულები იყვნენ ბაჰრეინში, სადაც ჩატარდა ულტიმეით სტრონგმენის ჩემპიონატი და ჩამოვიდნენ უკვე და ჩვენთან მოვლენ ახლა რამოდენიმე წამში სტუმრად, ერთად გავესაუბროთ და ვკითხოთ, როგორი ჩემპიონატი იყო და რა დაბრკოლებები და რა უცნაური რაღაცები შემთხვეთ მათ ამ ჩემპიონზე. ასე რომ გაცემა Pro Workout-ი დაიწყო და ველოდებით ჩვენ სტუმრებს. მოკლედ მეგობრებო, ესე იგი ბაჰრეინის დიდი ბრძოლის შემდეგ ბიჭები ისევ ჩვენთან ერთად არიან. მისტერ თავარი გმირი კონსტანტინე ჯანაშია, ქართველი ხარო, როგორ ხარ? და მისტერ ჰალკი, რომელიც მაგრად გულშემატკივრობდა ძალიან, ლაივი ვინც უყურა, მიხვდებით იქ როგორი, ესე იგი მთელი კონცენტრირება ვიდეო კამერების თქვენ ორ სუპერ დუეტზე იყო. მისტერ კოტა, აბა მითხარი ხა, რა მოულოდნელობებით ახსავსე გამოდგა ეს ბაჰრეინის უდაბნოს ქარის ultimate strongman-ი? Ну, а че ехება, შეჯიბს. სადღაც ორი წელი არ გამოვხსნებოდა და ფიზიკურად მზად ვიყავ, მაგრამ ფსიქოლოგიურად აჰა. ამხრევებით ჩემ თავს რომ არა, მზად ავარ ხო, მაგრამ თურმე არ ყოფილიო მზად. თან მოულოდნელად დაქვდა? თან ის იყო რომ პირველი მოძრაობა ნორმალურად გავიარე, მეორეს ნორმალურად გავიარე, შემდეგ მესამე მოძრაობა იყო განტელის აწევა, რომელზეც ორი წლის უკან მე კუნთი გამიწყდა და ცოტა არ იყოს დაშინებული ვარ მაგ მოძრაობაზე, მაგრამ რაღაც მომენტში დარბაში გადალახული მქონდა, იმიტომ რომ 100 კილო ავწია 4-ჯერ. ხო და შეჯიბს ვაპირებდი სადღაც 6-ზე ავწია, ну, გეგმაში მქონდა, მაგრამ შეჯიბს თავარი მინუსი ის იყო, რომ გასახურებელში განტელი არ იყო დაბალი წონა. ანუ არ მოგცი საშუალება გახურებს. ხო, რატომღაც ისე გამოუვიდათ, რომ სათარხოდათ განტელი. ხო და მარტო 100 კილო განტელი. ხო და პირდაპირ შეჯიბს განტელი მოიტანეს და აგდეს გასახურებაში და გითხრეს, რომ ამაზე გახურდიოდა. ცოტა ისეთი თემაა, რომ ისედაც მეშინოდა ხელის და სადღაც 50 კილო მოვითხო, მეთქი 50 კილო განტელი მაინც მომიტანეთ, რომ ცოტა არ ავწიო ნორმალურად, ზემეთ რო ტრიცეპს შევახურო და აი მე გავიდოდი შეჯიბზე და 6-ჯერას ავწევდი და არ იქნებოდა პრობლემა. ხო, ანუ მაინც შეთვის ხა ცოტა რთული. აი რვა ვიღე განტელი, აგერ ლევანიც იქ იყო, რომ აი იმდენად დამაწვა ფსიქოლოგიურადაც და ისედაც წონა, აი საერთოდ ვერაფერი ვერ გავაკეთე და ავიღე ნული. ხო, იმიტომ რომ ისედაც შიში მქონდა და პირდაპირ 100 კილოზე გავუხურებლად, აი რო გითხრა სიმართლე, საერთოდ არ ვიყავ მზად. ხო, ასე იგი მენტალურად არ ვიყავ მზად, თორე ვისაც არ ახსოვს, კოტემ ისეთი ტრავმა მიიღო ზუსტად მაგ განტელით, 100 კილო ერთ განტელით აწევაზე, რომ წელიწად ნახევარი გავიდა უნალობის. ხო, ანუ საერთოდ არ გივარჯიშია, მაგის მე ერთი 8 თვეა რა. კი, სადღაც 3 თვეა დავიწყე განტელი. თან ოპერაცია და მთელი ამბავი ჩატარდა. ოპერაცია მერე კორონა დამემართა, მერე თელი ოპერაცია და ყველაფერი. და მერე ის ორი მოძრაობა იყო დარჩენილი, სადაც უკვე რო გადავხედე ქულებს პროფესიონალებში ნულის გაკეთება ცათვალი აგებს შეჯიბს. ხო, მთლიანად. რო შევხედე რომ აღარფლი აღარ შვლო და როგორც აი არ გაუჭირვი არაფერს და უბრალოდ გამოვედი, დავამთავრე მოძრაობა, გამოვედი, გავაკეთე მოძრაობა და ვსიო. ჩაატარე ბოლო. ახლა აღარ იქონდა მნიშვნელობა იქ მე-13-ზე გავიდოდი, მე-12-ზე გავიდოდი თუ რომელზეც გავიდოდი, იმიტომ რომ თავარ მიზანი მოგება იყო და მოგების გარეშე სხვა ადგილებს უკვე აძლევდა. ბოლომდე ჩაატარე. ბოლომდე ჩაატარე თავარი ტრამვის გარეშე, მაგრამ ეს იყო რომ ყველაზე დიდი შეცდომა ფედერაციის, ეს იყო რომ საერთოდ არ იყო გასახურებელში, ის წონა რაც უნდა გახურებული გავით და. და მაგაზე ელაპარაკე შენ, ანუ რატო არ? კი, უხარი, მაგრამ გამსას პასუხი რომ შოეს? გავსას პასუხი რომ ნუ არა გვაქო და ვსიო, ესეთა და. მეორე შეცდომა ის იყო რომ შემდეგ შუ წახვალ წაიღე განტელი, არ გქონია ბარეში. აი რეკორდი მოიხსნა. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით რეკორდი მოიხსნა. ხუთი მოძრაობა სტრონგმენში. სამ საათში ჩატარდა. ძალიან ბევრია, ხო? ერთი მოძრაობა დამთავრდებოდა და 5 წუთი გქონდა. ვიცი, ძალიან სწრაფად მიდიოდა ჩემპიონატი. ეგეც რატო იყო? ანუ მაგის მიზეზი რა? რატო და აი ამერიკულმა კომპანიამ იყიდა ტელევიზია, მიყიდა ეგ ლაივი, ეგ ჩართვა და როგორც კი მას სურდა, ისე გაკეთდა ყველაფერი და აწყობილი ჰქონდათ იქ იმ კონტექსტზე, რაც ამერიკას სურდა. ჩვენ სპორტსმენებზე არავინარ იზრუნა. ხო, და დასვენების საშუალება არ ქონა, აღდგენის საშუალება არ ქონა, მიყრილი იყო ეს. მარტო შემძა იყო, ყველას გაუჭდათ იქ ბიჭებს, მაგრამ ამდენი ხნის პაუზის შემდეგ ესეთი
უცხება ესეთი დატვირთვა ხო? თან საკმაოდ მაღალი ტემპერატურა იყო, ცხელოდა ხო? აი ერთი თან რაღაცა მისტერ ჰალკ შენ იძახტი რომ რაღაცა ქარბორბალა, ქარი მტვერი 1000 რაღაცა უბედურება. ტრიალებდა ხო? რო ჩავედი დააცემინა და ატყდა. აა შენი ბრალი ყოფილა ესე იგი ეს ქარბორბალა. მაგრამ შენ დააცემინა და ეს განტელიც გაფრინდა სათქო. კონდეთ ალბათ განტელი და კონდა დააცემინა გაფრინდა. ხო აი ლევანიც ახლა იტყვის რომ მონაწილეს გარეშე უყურებდა ყველაფერს და თვითონაც სპორტსმენია და მიხვდებოდა თუ რა ორგანიზება იყო და როგორაც იყო ყველა. მონაწილე ხო რა, მონაწილე იყავ შენ ფაქტიურად, აბა სულ შენ თქვენ დუეტს აჩვენებდნენ და სულ გახსენებდნენ, რაც ძალიან გასახარი იყო. ეჭვის არ მეპარებოდა ეხლა რომ გახსენებდნენ, მაგრამ განსაკუთრებულად თბილად გახსენები რომ აი მისტერ ჰალკი და როგორ ერთად არიან და როგორი გულშემატკივრობა და ესე იგი დილი მიდიოდა. გამიგდა სპორტაშორის რა განტელის ამბავი როგორ გამოიპარა ორგანიზატორებს, ამიტომ საკმაოდ კაი იყო. მნიშვნელოვანია ხა გახურება. ხო. როგორ არა რატო მოხდა ეგრე არ ვერ მიხვდა. ისე რა, ისე რა ნორმალური ვაი მაგის გარდა, ნუ მაგის გარდა რეები მოგივიძოთ. თქვენი და როგორ დაიწყო თქვენ თავკო და სწორად. ისე მაგარი საინტერესო იყო შინ დაყურა. ანუ პოლისებში. ესე იგი ის მოყევით რომ დააგვიანეთ. როგორ დააგვიელეთ ამ ხელო ორმა მთაკაცმა რეისზე, ხა? შეჯიბრო და ჩავსულიყავით ორი დღე ადრე და წინადღე ჩავედით. წინადღეს ჩახოდი. იმიტომ რომ გაგვიცდა ეს რეისი, რაღაც. გადაწყვეტეთ რომ დუბაის აეროპორტი უფრო. გავჩენილიყავით. გავჩენილიყავით როგორც. გაგვასწორე რეისმა, ღამე გავათია. ნორმალურად არ ღამე სად გათიეთ? აეროპორტში. აეროპორტის კამებზე. ხო. აი, ქშიოდა. ჩავედით, როგორც კი ჩავედით, ოდნა მოწესრიგდით, ეგრევე ინტერვიუ დამეწყო, მე კორონას ტესტი ჩავაბარეთ, მე ფოტო გადაღებები იყო, მე ჩამაიყო. ხო, მან ეგეც საინტერესო, კორონას ტესტი გავიკეთეს ორივეს და მე 16 საათი ოთახში იყავით, ხო? ხო. არა, ვინ გამაჩერა ოთახში? ინტერვიუ, ფოტოსესია, კორონას ტესტი. შეჯიბრის წინა განხილვა როგორ უნდა მოხდეს და საერთოდ ხო, დრო იმისთვის და მესვენა და სადღაც 11 საათზე ავედი, დავიძინეთ. მეორე დღეს გავიგოთ და წავედით ამ შეჯიბრზე. და ეგრევე ასკილოა ეგ ატე. ყველაფერ და მომიტანე სასკილოდან და მიგდეს დავაიაზე. ზედაც შეშები მქონდა. ძართული ამბავი გადაკიტანია. ამას იმიტომ არ ვლაპარაკობ, რომ რაღაცა ჩემი წარუმატებლობა რაღაცა დავაბრალო ამ ყველაფერს უბრალოდ. გასათვალისწინებელია ეს, რომ ესეთი ამბები ხდება. იმას არ ვიმართლებ თავს, როგორც გამოვიდეს, გამოვიდეს. ჩვენ მაინც გულშემატკივრობა და ბალეში. ეგ პრობლემა არ არის, მისტერ. ხო და თავი ეს არის, რომ შეჯიბს სოფლიოს და ევროპის ტიტულის დატვირთვა არ ხომ არის, იყო კომერციული შეჯიბრი, რომელიც ანუ თანხაზე უბრალოდ მაგ რაც უფრო ხო კომერციული შეჯიბრი კომერციული მე თვითონ კარგ თანხაზე გებს და ტიტული ესეთი რომ ევროპა წამეგვა, სოფლიო წამეგვა არ წამეგია და ასე რომ მომავალში მაქვს და ხო და აი მაგაზეც გითხარი, ეხა რისთვის ვემზადებით მთელი ქვეყანა შენი გამოსვლა World Strongest Man, ანუ მთავარი ჩემპიონატი ივნისში ტარდება, ივნისის 11-ში კალიფორნიაში და ველოდები ახლა ზოგადად უკვირაში ინფორმაციას უნდა მომივიდეს და გური იქნება რა მოძრაობები იქნება აი ეგ აი რატოა მაგარი ვორსტონგესმენ და როპესტონგესმენ იმიტომ რაც წერია კონტრაქტში როგორ წერია ზუსტად ისე იქნება როგორც ახლა შეჯიბრი სურპრიზები არ დაგხვდება არანაირი სიურპრიზი იმიტომ რომ დონი ძალიან დიდია და ვიცი რომ აი მომივიდა ვივარჯიშე აი ისე გავალ ზუსტად და გასახურებელში ვიცი რომ 1 კილოდანაც იქნება ის რაც მომინდება მე არ იქნება ვიტყვი მომიტანება ხო, ანუ მანდ წინასწარ შენს პირობებს უთანხმებ, ხო? რომ აი სმინდა, ეს სმინდა, ეს სმინდა. ანუ ჩემს მომდომებაზე არა, იქ უკვე იციან რა, საჭირო და ანუ როგორ გითხრა, იცი, აი საწყობში რომ აი ბევრი რაღაცები იყრია, ეს იყრია, გასაგებია ყველაფერი. ანუ იქ ყველაფერი ისე იქნება. შენ უბრალოდ გამოდი, კარგი შოუ, ანახე, კარგი შედეგი, ანახე და ამისთვის შენ ყველაფერს გიკეთებ. ესე ისევ ნოვი კომა მოიგო. კი. თან ვისეთი უცნაური მოძრაობებით. ანუ ის დიდი ფარი რაღაცა გვერდულად შეაგდო დაფაზე, რაც ცოტა ესეთი შახმატური გონება ქონია. ჩვენი ბიჭი ხო და რაღაცა სწრაფად დარბისა რა, თავის წონა ზომას. დაბალი წონები სწრაფსაფად ყველაფერი ერთი არაჩქარებიებული. და ჩვენ ვიკითხოთ 180 განხარ. დადიოდით ხუნეშ-ხუნეში. შენ მაგრა გულშემატკივრობდი რა, მოკლედ აი სუ თან იღებდი ამ ყველაფერს, თან გულშემატკივრობდი, თან ყოველს უკეთებდი. ყველაფერი. ჯაყურის ამბავი მოეწყო როგორც წინა რაღაცებში ქონდა. ი არ იყო ჯაყურის იყო ხო? ესე იგი. ჯაყურის გავს.
არაფერს ამბავია. ისე არის შეგიძლიათ მომეწონა ძალიან რა, ანუ ეს კულისებში და იმში. გლადიატორები ვითარია რა. ხო რა. ასებს იხვევენ და. ტელეფონა. შენ ხო არ მოგინდა ჰა სტრონგმენში გადასვლა? აა, ვიანია, ვიანია. გვიანია. ისე ფინანსურად კლავჭიძზე რა ვიცი, 100 თავი პრო მაგას რა. აა, ხედავ, ვсё, ნენდა გადმოდის მოგ. ხა 100 თავი. რა, ბებერი ვარ ხო. რა ბებერი? ხედავ, ხეს გადავ. ყველაფერი წინა გაქვს, ახალგაზრდა პერსპექტივული სტრონგმენი ხარ რა. აი, ესე ლევანეს უნდა და ბევრთანაც აღნიშნა რომ მართლა სხვანაირია სტრონგმენი და თვითონაც მინდა რომ თქვას რომ როგორი მეგობრული და ოჯახი ხარია ხმარებიან ერთ მარს ანუ რეალიზატებია რაღაცა რავი კი ვიდა ხმარებიან რა შულ აი თვითონაც თვითონ მითხრა და აღვიდა რომ როგორი მეგობრული მეგობრული ყველა თვენს გულშემატკივრებს 15 კაცი ვართ პროფესიონალი და თელ სოფლიოში თან წარმოიდგინე ერთის მანძილზე 10 შეჯიბზე ხვდებით ერთმანეთს შო ოჯახის წევრები ვიცხართ უკვე უკვე სპაიკრობა აღარია რა აი შენ არ მოიგო და მე მოიგო მე უფრო მაგარი ვარ და ეგეთი რაღაც ისულელები არის ძალიან მაგარია ანუ არა სტრონგმენი თუ კი სტრონგმენი ვერა ანუ უფრო ვერა ეხა შენ გეკმებზე გვითხარი როდის იქნება ტოპ 8 როდის უნდა დაატეხო ხელი ყველა აღარ შემიძლია უკვე მოლოდინის რეჟიმში ხარ ჩვენც ჩვენც უკვე ესე იგი არანაირი პასუხი არ არის ხო ჯერ ო ველოდები და ყველაფერს თავის საზღვარია ხო გამოგი ვყავ შენ თო ჩატარებ იმ ტოპროვას და აკეთ მოიწვე ყველას ასე რომ არ უზაფრო დაველოდები თუ არ ჩატარეს მე უკვე რაღაცას მე თო მოგი შენ თო მოგი სპო კარგი იქნება რომ სპონსორებსაც მიმართოთ ესეთი გიგანტი ხალხი ესეთი ვარსკვლავი ხალხი ესეთი მსოფლიოში წარმატებული და ელიტარული სპორტსმენები სპონსორებო მოდით და იქნება აქვე მოვაწყოთ ჩვენ ქვეყანაში რაღაცა მსგავსი რატომაც არის ყველაფერი ხო ფინანსებზე არის ჩვენ დაგვა სპონსორობა რა თქმა უნდა თქვენ ფათაშორის ძალიან გამეხარდება თუ დაგვა სპონსორობენ და ამენ ნავთობ კომპანიები რაღაცა არ ყველაზე მსხვილი კომპანიები ის არის და ნამდვილად იმსახურებ თქვენ საკმაოდ მას მოიხმართ ხარკია ნავთობ პროდუქტები სიმართლეს შენ ხა ისეთი ხო საქართველოსი პრობლემა ეგ არისო გონიათ რომ ესე იგი ჩვენ არაფერი აღჭდება არაფერი არ გვინდა და ასე შემდეგ და სპორტში ფულს არ დებენ ნუ სპონსორებზე მასაუბარი და უცას დიდი ფული აქვს იმაზე მასაუბარი რა ვიცი სურვილი ეგ უბრალოდ რომ დაეხმაროს სპორტის განვითარებაში ხო კარგი შეხედი შეუწყდა ну რა ვიცი საქართველოს ამ ეს პრობლემა სულ იყო და ალბათ თუ გამოსწორდება მაგას რაჯობია მაგრამ ვიტამინი G როგორ შეგვიძლია ისე გვერდში გიდგევართ ვიტამინი G რა გავაკეთოთ ვიტამინი G ვიტამინი G აუცილებლად მაგრამ მე მაქვს უბრალოდ იმ ადამიანებს და საუბარი ვისაც ანუ აქვს იმის საშუალება რომ აი გაიღოს ესეთი თანხა რაც მისთვის არაფერი არა მართალი და სამაგიეროდ ამ სამაგიეროდ ისეთი ჩემპიონატი და ისეთი სანახაობა და ისეთი შოუ გაკეთდეს ჩვენ ქვეყანაში რომ აი რა თელი სოფლიოდან ყველა სპორტსმენი ჩამოვიდეს უმაგრესი და მეტუმეტეს ლევანეს ამბავში კლავჭიდში ისეთ შეიძლება ისეთ თანხაში შეიძლება ჩატარდეს კლავჭიდი და მეტუმეტეს ახალ ლევანეს მხელა გავლენა თელი სოფლიოში შეიძლება გავლენა გაქვს რა არის შეუძლია რომ ნებისმიერი ქვეყნა ნებისმიერი სპორტსმენი მოიწვიოს და ნებისმიერ ადგილზე საქართველოში მეტუმეტეს ისეთი კარგი ადგილები გვაქვს მაგარი შეჯიბრი ჩატარდეს მაგარი შეჯიბრი ჩატარდეს კი აი როგორც ახლა შენ მიდიხარ ორივე მიდიხართ ხო Siberian Power Show-ს ესე იგი ლევანიმ საიდუმლო გასცა რომ შენც მიდიხარ. თუ არ დაგვეთქო, არ დაგვეთქო? რა ვიცი, ბალოთ გვიდა. მე არ ვახსენე, ივლისი ვახსენე მოსტროგესმენს. არა, ნუ ივლისი მოსტროგესმენს გასაგებ არა. ეხა უბრალოდ გასართობი შოუ, გასართობი შოუზე მიდიხარ? ხა ჭირდება რა. რა? გადაზე ვილაპარაკე და ჭირდება ხა რაღაცა ისეთი კიდე ერთი შეჯიბრი რო ცოტა შეჯიბრის იმაში მოვიდეს რა კონდიციაში რომ მოვიდეს ხო რა თქმა უნდა ხა იმიტომ რომ სხვა დატვირთვა აქვს შეჯიბრს და აი რომ მეგონა რომ ვიყავ მზად აი თურმე არ ყოფილა თურმე ჭირდება დიდი დრო რომ გამიცდა და ტვირმაც და ორგანიზმას უნდა შეიძლება შეჯიბრის ის ყველა ხო იმიტომ რომ ტრავმის მერე ხა მარტო ის ქონდა ხო ბათუმში ქონდა ბათუმში საქართველოს ჩემპიონატი საქართველოს ჩემპიონატი ხო მეტი არაფერი ესეთი ასე რომ ხა მოგვიყევით ამ Siberian Power Show-ზე რა ხდება რა იქნება ლევანი საუბრობს მაგას გისმეთ. რა ვიცი, მე დამპატიჟეს მან და მე შეჯიბრზე რო ვიყავით უთხარი კოტეს, რაღაცნაირად დაფიქრდა თვითონაც რა და გადავწყვიტეთ რომ წამოსულიყო. ხო, რა სახის იქნება ეს? უბრალოდ რაღაცა თქვენ უბრალოდ როგორც ვასკვლავი ისე ისე მე ვიქნები როგორც სტუმარი ვიქნები უბრალოდ. მიიღებ რა მონაწილეობა სამში. აა, როგორც სტუმარი. ხო, როგორც სტუმარი და კოტე მიიღეს მონაწილეობა შეჯიბრზე. ან ჩვენ სტრონგმენ შეჯიბრი თუ სანახაობა როგორც არნოლდ კლასიკი აჰა აი ისეთი ახლა არნოლდ კლასის არ შევადარეთ მაგრამ ისეთი ტურნირი ტარდება კომერციული ტურნირი ტარდება
სიბირიდან ფავის შოუ, სადაც იქნება ძალიან ბევრი სპორტის სახეობა. სტროკმენი, სამჭიდი, რაღაც ცეკვები და ასეთ, ანუ ცეკვები. ხო, ანუ სპორტის ბოდიბილდინგი. რა კიდე ჩამოტვალა. ხო, სტროკმენი, გამჭიდო ცეკვები. ხო, ბოდიბილდინგი, ხალთა რაღაც ასე ბევრი სახეობა იქნება ტარდება. ანუ ესე იგი ერთი ფესტივალია ფაქტიურად სპორტზე ტარდება და ჩვენი შეჯიბრი იქნება სტროკმენში, სადაც ჩამოდის არა მარტო რუსები არ იქნებიან მარტო. ხო, ამერიკა ორი ჩამოდა. ჩემი მეგობარი რობერტ ობერცი ჩამოვა. ჩამოვა კიდე ტრევის ოფ მაიერი, ჩამოვა ლატვია, ლიტვა, ესტონეთი, 11 ქვეყნა ჩამოდის. და ეს იქნება მსოფლიო მასშტაბის ტურნირი იქნება, მაგრამ კომერციული შეჯიბრას მჭირდება მე, რომ აი კიდევ გავიდე, სანამ მსოფლიო ჩემპიონატებზე გავარ. აი მანამდე მინდა რომ ეს ორი სტარტი, სამი სტარტი ავიღო, რომ მე იქ უფრო მე კარგად დამაჯერებლად გამოვიდე რა. მართალი ძალიან მაგარია. ანუ სპორტული ფესტივალია. კი, ჩაულებიათ, კარგი დონე შეჯიბრი ტარდება რა. ის თუ იქნება, შეიძლება დავფიქრე გამოსვლაზე. ვინა? ის რა, სინასროულად წუნა. მან ეხა გამახსენდა რაზეც იძახი. მან ტარდება სახეში ხელის გარტყმის ჩემპიონატი. არ ვიცი რა მოაფიქრათ, რომ ერთმა სახეში ხელები ურტყან, მაგრამ ეგეთი დუელებიც არსებობს. გაჩერე ბიჯვაკი ტელეფონი. ხო და მოდებია ხო ის კოტეს ძალიან ეჩქარება. შენ ხო არ გეჩქარებს? შენ დარჩი კოტე გავუშვით, გავაგზავნე. ხო, ესე იგი, იმაზე გავჩერდით, რომ უცნაური სახეში ხელების ტყმის ვისულა ხიო ეგ ხელ გვითხარი. არა, შენ გადასაწევი გაქვს ვიღაცა. იქ ლავჭიდიც იქნება სათავეში. კი, ლავჭიდიც. მაგრამ შენ არ გეკარებიათ, ხო? მე ხანდა რა გამო. დენის ცეპლაკოვის იქნება სათავეში და მართლა? ხო, და ლავჭიდელებიც იქნება. რა, ყველა იქნება. რა, დიპავილოში ტარდება და ჩემი შეჯიბრი იქნება 2 დღიანი. 7000 მაყურებელი უნდა იყოს რა. არა, ესე იგი შეჯიბრი აქვს ჩვეულებრივ 1500 ბილეთი გავყიდეთ. ვაუ, სუპერის და. შუდეთას. ხო და ჩვენს გვინდა ესეთი ჩემპიონატები. კიდევ ერთხელ სპონსორებს მიმართავთ, ვისაც მეორე ფულებია. ჩადეთ ფული ამ საქმეში. სანახაობა ხო ძალიან მაგარი იქნება. სოფლიოდან ხო ყველა შეჯიბრი ნახავს, ვისაც არ შეჯიბრი. ხო, შეჯიბრი ხო არა, ხო. ოკეი. არა, შეიძლება დაიწყო ხო ასე ხა და მე განვითარდა. ხო, კარგი, მე თანახმობ პირად დარწმუნებული. არა, ესე არის სპონსორები ხა, ხუმრობთ ხა, რაღაც ცოტა მიშედარებით. როგორც ყოველ შემთხვევაში როგორც სასურველია რომ უფრო მეტი იყოს, რომ უფრო მეტი იქნება, ანუ ჩვენი დონე რა თქმა უნდა როგორც სპონსორების გაიზრდება, იმიტომ რომ ყველაფერი მაინც ძალიან დამოკიდებულია ფინანსებზე. რა თქმა უნდა, მაგის გარეშე უკვე ფინანსების გარეშე. არ შეიძლება, ვერ შეიძლება დიდი სპორტის საკვების და დარამატების გარეშე. არ გამოდის, ჩემს გარეშე არ გამოდის. კარგი მედიცინა საჭიროა და მედიცინის გარეშე არ გამოდის, ასე რომ სპორტსმენს თუ ესენი არ აქვს, რამოდენიმე ხანი შეიძლება რაღაცა გააკეთოს და მე უკან მიიღებს და სტიმულიც აღარ აქვს. დღესდღეობით გამოსწორებულია ცოტათი მაინც. კი, მე ვფიქრობ დღეს ძალიან დიდი ნაბიჯი უკვე ასე ვთქვათ გადადგმული გვაქვს მაგ მხრივ. ესე აღარ არის. აბსოლუტურად მთელი მსოფლიოდან გწნობენ ორივეს. კიდევ ერთხელ გავამეორდები რომ ლაივს რომ უყურებდი, ესე იგი, კოტეს გამოსვლის იქ სულ აპარაკი იყო, აქეთ ჰალკი, იქით კოტე, მისტერ ჯორჯიან ვულ, ჯორჯიან ჰალკ და მოკეთ ხალხი შოქში იყო რა ხდება. და მაგარი დუეტიაო ჩამოსული, იმიტომ რომ თქვენსავით ესე ორი სუპერ ვარსკვლავი ერთად აშკარად არის. მეორე ესაა, მეორე ეს მინდა დავამატო, კიდე ის უკვირდათ თუ რაღაცნაირად შემეკითხესო შენო მეგობრო და ანუ არ არის ხშირი ესე რომ რაღაც დონის სპორტსმენებმა ერთმანეთში მიმეგობრონ. სხვადასხვა იცნობენ რაღაცნაირად აქვთ ურთიერთობა, მაგრამ ასე რომ ახლო ურთიერთობა ძალიან იშვიათია ხოლმე ახლა. მე პირიქით მიამაყებ ასეთი მეგობარი რომ მყავს და სადაც კი წავალ სულ ვახსენებ ლევანისას და მით უმეტეს ჩვენ მეგობარს კიდე ლაშას მოკითხვა ახიდან ტალახაძეს ნამდვილად წარმატებები ლაშას და ასე რომ პატარა ქვეყანა ვართ. ხო, ძალიან ცოტა ვარ სპორტსმენები ისეთი რომ და გვერდში დგომა ჩვენ გვჭირდება ერთმანეთის მეგობრობა გულშემატკივრობა და პირიქით სული არა უბრალოდ მინდა რომ ყველა წარმატებები უსრულო ლევანეს და ლაშას და ვიცადე კიდე ბიჭები შევიდე მინდა ერთი YouTube-ზე ერთი გადავიღო ერთი ისე რა ქვია ჩემს ვიდეო რა მე რომ დავდო მე კოტე და ლაში როგორ აუ ეგ იქნება სუპერ ეგ იქნება სუპერ ულტრა ტრიო გიგანტები საინტერესო მოგეთ მე არ გეტყვი სულ ასე ლაშა არ მგონია რომ გვარ გითხრას ესე იგი ისევ გვეჩქარება რა თქო ჩვენ ვიყავს რომ დავჯდეთ და ვისაუბროთ უამრავი საათი მაგრამ ისევ რა თქმა უნდა კოდა ქუთაში მიდის ყველა ვარჯიშე უნდა გავანახო იმიტომ რომ 4 ხამის აი
დამასარეთ, თქვით, რომ სიბირიან power show-ა და ასე რომ უნდა გამაგზავნო. ვარ შეიძლება. რუსეთში უკვე აღარ გაფატიებია. არ არ ვიცით, უნდა 150 მეგატელი მოიტანო. ეგრე, რაცანო მოგწერე გრევიათ. რას თავი აეროპორტში აღარ დაიკარგოთ, რომ სადაც მიდიხარ, იქ ჩაპრინდეთ. არა, თავარი მეზეზა გითქვი, ბოდიშ. ვიჯექით და ჭამდით და უბრალოდ რა თქმა უნდა, რა უბრალოდ უბრალოდ აბა ძესე. აი საკაცო დროგვა ხე ასე და მივედი და კაკასრული წავიდა თუმცა ჩაპინდა დუბაიში ხო იმის როგორ ბახრენში ჩაპინდა უკანა წამოსვლაზეც მინდოდა რომ გეთქვა ბოლო ნახევარი საათ ადრე რომ გაიგეთ ეგ შენ გეძი მოგებოყევით ეგ ისტორია რა ვიცი მე მომაში ვიყავი ბატონი კოტე მიერთმევდა გამბურგერს ხო ცოტათი დასომდგომარებაში ამომივარდა ნომერში და ღმერთი ჩემოეს მითხარ მაგალითად აეროპორტში უნდა ყოფილიყავით და ესე ფართხა ფურთხით ფედერაციის პრეზიდენტს ბოდიში ფედერაციის პრეზიდენტს მიუტანე საჩუქრად ღვინო ხო და მისმის აი შეჯიბრის მე და სულ გვაქვს ესეთ შეკლებებ და ბანკეტი და ქეიფოთ რა და სვამთ და ცოტას რა თქმა უნდა და მე ხა ესეთ ცუთხასი ასე ვიყავთ აღ ვერ გავაკეთე ცოტა ვერაფერი და მოდი აი დავლია საკაიფოთ არა, ბაჩო, ჩემი გულო ხო წაღებული ნაღდი ციცხა და ნახე როგორ მე როდავლია 18 ლიტრა, სულელა. მე კონიაკებზე გადავედით რაღაც აურია რაღაცა და მე უნდა ერთ ჩემო გვა, როდის მიფრინაო? როდის მიფრინაო? შეშო მე სტროგბენი ვარ და ასე რომ არა, მაგახა მაგის პრობლემა რა. ის შეჯიბეს მე არ დავდიოთ და ასე შეგვიხდა. ისა ხია, მე უნდა როდის მიფრინაო? რა და მომწარი ხვალ ხო? შუა დღეს მაგ ფრენათ ხო? არა, პრობლემა. 03:45 ეთქო და 03:45 ღამეო. ეხლა 15. არა, მე მომხარ და გავაზრე. გავაზრე. ტელეფონი ღამის პირველი საათია და ნახულობ ბილეთს და ა მე უთხარი აგერება ბილეთი. ოპა, 1 საათში. ნახე 1 საათში მიდიხარ. რა თქვა და რომ მიყარე ყველა. კაგათი ყავით სასიამოვნო იყო და გამოვარ ფეხი. ლევანესთან. წაგუნებ. ლევან! იფრინა ნორჩა ბაჰრეინი. და რა კონტროლე ხმას? კი ბატონო, დამბგეს. როზე 9:00 საათში მიფრინა. სანზარებდა ხო ისა საწყალი პატარა არაბები. რა, ფთხეთ ბოლო. კარგი. ხო. მაგარი დრო გიტარებიოთ. ხო, ახედა რომ ეძოთ თან ისე დავკარგე რა ქვია. და დაკარგე. და ჩაიგომის ბარათი დავკარგე და ნუ დაგვეკარგა ბარგი თან რა და მე ბარგის მოძებნის პროცესი იყო 3 საათიანი და მე ბარგი რომ მოძებნეთ და უკვე ყველაფერი რომ გაიას და აღმოვაჩინე რომ ჯიბეში მქონდა ის ის ბილეთი და ყოველთვის მქონდა ძალიან სასიამოვნო სახე ეკნებოდა ძალიან სასიამოვნო მაგრამ მოვიდა ფოტოს ხოსა ეს თვალებს მოყოლებს მაგარი ისტორიები ქონიათ მოკლედ გაგაციოთ ეხა თუ გავაგრძელოთ მადლობა ძალიან დიდი რომ მოხვედით. შენ წარმატებები გიგანტო. შენც რა თქმა უნდა, შენ ხარ სუპერმენი, სუპერჰალკმენი. ახალი ახალი ტიტული გაქვს. იმედია შენ ჩათვაზე უკვე შეჯიბრი დაანონსებული იქნება და უკვე როდის მაგ შეჯიბრი. იმედია უკვე რომ შეჯიბრი შენის დაინიშნება. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა დაანგრიეთ ყველაფერი, დაღუნეთ იმ სიბირიან power show-ზე, ისე რომ ესე იგი ვერავინ ოდნავათაც ერთქვას აუნგი, ვერაფერი. და მოკლედ გემშვიდობით, მეგობრებო. pre-workout-ი გემშვიდობათ და შემდეგ გადაცემამდე კარგად ბრძანდებოდეთ. წარმატებები გიგანტებს YouTube გვერდები, Facebook გვერდები ყველაფერი იცით და უგულშემატკივრეთ ჩვენს ბიჭებს. ასე რომ დროებით. დარბაზები გაიხსნილოთ საერთოდ. დაბრუნდა.